kali, ocağın kargi kali. Şeydiliba politikaşı yıkış. Çünkü ocağın martavuz kargı da tesir. Sakepki pızat gamartavuz. Kalsızat kudüs, katri, katisler. Rat tavar ya, tu katis katri ya. Sakepki pızat gamuvaddi. Ağıl kıl, sıxarıbaşı avuzilebeli ya, genderu ithanasınoba. Tumsak şirat irkoyva. Ben momkhrevar. Da, იმედია რომ ყველა ქალბატონი მომხრე იქნება იმისა რომ ქალი აქტიურად უნდა იყოს ჩართული როგორც პოლიტიკაში ასევე ყველა საზოგადოებრივ სტრუქტურაში. ოჯახი იქნება ეს თუ გარეთ. საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა აუცილებელია რომ ქალმა განიხილოს. ჩემი აზრით ქალი და მამაკაცი ერთ თანაბარ მნიშვნელოვანია პირები არიან საერთო პოლიტიკაში. Da ერთი რო რაც რა უფლებებიც მამაკაცს აქვს პოლიტიკაში იგივე უფლებებიც ქალს უნდა ჰქონდეს. ოღონდ არსებობს ესეთი რაღაცებიც რაციც მამაკაცს უფრო მეტი უპირატესობა უნდა ჰქონდეს ვიდრე ქალს. მაგალითისგან თავს შევიკავებ ახლა, მაგრამ მე თუ ჩემი აზრით რა უფლებებიც მამაკაცს აქვს პოლიტიკაში იგივე უფლებები უნდა ჰქონდეს ქალს. არიან ასეთი ქალები რომ გაართლებენ თავს ამ პოლიტიკასაც და მე ამაში მე ვარ დარწმუნებული რომ ხალხსაც შეუძლია დიდი როლი შეასრულონ ამ საკითხებში. მე თანახმა ვარ იმაზე რომ არის ხალები მამაკაცი ორი დაცული უნდა იყოს გენდერული ბალანსი. ქალი ცივ გონებაზე იღებს გადაწყვეტილებებს, ვიდრე მამაკაცი და მამაკაცი ხშირად ცხელგულზე იღებს გადაწყვეტილებებს. Და ქალი აქტიურად უნდა იყოს ჩართული პოლიტიკაში, რადგან თანასწორები არიან ისინი.